ქცევითი პრობლემები წამოვიდა გარდატეხის ასაკთან ერთად. ქცევასთან ერთად ცოტა აგრესია, თქვათ იქ რაღაც ჭურჭელი გატეხა, რაღაც მაგი დაამოატრიალა და ამაზე რეაქცია ვერ მიიღო. უბრალოდ ალბათ პირველად შემთხვევით მისწვდა თავის დას და უცებ დაიჭირა ჩემი რეაქცია და ოჯახის რეაქცია, რომ აი ამით შეიძლებოდა რომ სასურველი მიეღო იმ მომენტში. და მე ეს გახდა ჩვეულებრივ ჩვენი ტერორის ასე ვთქვათ საშუალება. დღის ცენტრი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის არის განკუთვნილი, აქედანაც ამორიცხეს, წარმოიდგინეთ. მიჩვეული იყო იმ რუტინას. წარმოიდგინეთ, რომ ესეც ჩაიხსნა, არის გარდატეხის ასაკში, მოემატა ძალა. როგორ ვთქვა, სწორედ ალბათ უფრო ისევე როგორც ტიპიური განვითარების მქონე მოზარდები, ცდილობს საკუთარი მეს დამკვიდრებას ამ დროს და სკოლაშიც პანდემია და ჩავიკეტეთ და სახლში ვართ. და აი ამ დროს წამოვიდა განსაკუთრებულად რთული პერიოდი. ლუკა სად არის? სად არის ლუკა? მოდი. ნიშნები პრინციპში რამაც თავიდან ჩვენი შეშფოთება გამოიწვია, იყო სტანდარტული აუტიზმისთვის დღეს უკვე, იმიტომ რომ ეძახი და ყურადღებას არ გაქცევს, მარტო მაშინ იხედება, როცა თვითონ უნდა და ყველაზე პირველი ნიშანი იყო, რომ აგვიანებდა მეტყველებას. არასდროს არ ჩერდება სამსახურს. ბევრი სამუშაო გაქვს? საკმაოდ, მანქანები რო შემოდის, მე საკითხები. ლუკას აქვს გადასარევი ბიოლოგიური საათი. და სულ რომ არ შეხედოს საათს კედელზე, საღამოს ხვდება ჩემი მოსვლის დროს და მე რომ წმინდოდეს თქვათ, ან ჭირდებოდეს სადმე სამსახურის მერე გასვლა, ეგ ცოტა რთულია, იმიტომ რომ წინასწარ უნდა შევატყო. აი ეს საცობი გამოიწვია წერეთლის გადაკეტვა. სამსახური არ არის, ლუკა პატარა იყო მაშინ და მაშინ ცადები. თუმცა მე რომ მივხვდი, რომ ბავშვები ორნი იყვნენ, ლუკას კი არ ქონდა ესეთი პრობლემები, როგორც ახლა მერე და მერე წამოვიდა, მაგრამ იქ მარიამიც იყო და მე ვიფიქრე, რომ მოდი ცოტა ხანი დაიმაუც ავიღებ, თქო. არ მეგონა არავითარ შემთხვევაში, რომ ესე დამძიმდებოდა ქცევა. და არც არავის გაუფრთხილები ვარ, იმიტომ რომ როგორც თქვი უკვე ეს დიაგნოზი იმდენად ამოუცნობი იყო, იმდენად ახალი იყო და საერთოდ დიაგნოზიც არ იყო და არც დაავადებათა ნუსხაში შეტანილი. ამიტომ ბევრი რაღაც არ ვიცოდი სამწუხაროდ. ალბათ ყველამ ვიცით ფსიქიატრიული რა არის.
მით უმეტეს როცა შენგან განსხვავებული, ანუ შენ აბსოლუტურად არ ხარ იმ დიაგნოზის მქონე და ვერ ხვდები საერთოდ რა გინდა, იმიტომ რომ ეს ბავშვები აბსოლუტურად ადეკვატურად ვინც არ იცის, მინდა გავაგებინო, რომ ადეკვატურად აზროვნებენ, ადეკვატურად ფიქრობენ, აბსოლუტურად განვითარებული არიან მისი ასაკისთვის, აზროვნებენ და ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ეს მათთვის განკუთვნილი გარემო არ არის. ამ მომენტში ვერ ხვდებიან, რატომ გაიმეტა ოჯახმა საიმისოდ, რომ იქ არის, რა დააშავა და ჩემი ყოველდღიური, ან ჩემი შესვლა პალატაში და იწყებოდა დედა სახლში შემომხედავდა და მე ამ მომენტში იყო ის, რომ კი ლუკა წავალთ. ოღონდ მეც არ ვიცოდი როდის. ეს იყო ძალიან მძიმე შემთხვევა. ბავშვი იზოლირებული იყო იმის გამო, რომ ქვეყანაში არ არსებობდა არანაირი სერვისი, რითიც ნორმალურ პირობებში ამ ბავშვს დავეხმარებოდით. სახელმწიფო ბავშვთა სახლშიც ვერ მიიღებდა ლუკას. იმიტომ რომ იქაც ამ რთულ ქცევას ვერავინ ვერ მართავდა. ან ძალიან ჩიხში იყო, ყველა იყო ჩიხში, მათ შორის სახელმწიფო უწყებებიც. თავარი წინააღმდეგობა იყო სახელმწიფოს უმოქმედობა, ეს უნდა ითქვას. ანუ იცოდნენ, რეალურად იცოდნენ ბავშვის ამ ძალიან მძიმე მდგომარეობის შესახებ, თუმცა არსებით ცვლილებას სასამართლოს გარეშე ვერ მივაღწიეთ. ყველა 24 საათი ონლაინ რეჟიმში ვიყავით, არ მოვიწყდება ეს პერიოდი მართლა. სკოლის უდასდევს. ანუ იმ ფსიქიატრიული შიში არის კი. ესეც უნდა აუცილებლად. გადაუდებელი აუცილებლობა არსებობს მაშინ, როდესაც დრომ შეიძლება განსაკუთრებული ზიანი, ანუ აუნაზღაურებელი ზიანი მიაყენოს პირს. პირი, როდესაც დაავადებულია, ავათარის, ხო? და ეს არის საფუძველი მის შესაძლებლობის შეზღუდვისა. თითოეული წუთი მნიშვნელოვანია მისი ჯანმრთელობისათვის. მან შეიძლება სპეციალური ზრუნვის გარეშე მათ შორის საკუთარ თავს მიაყენოს ზიანი, გარშემო პირებს მიაყენოს ზიანი და ასე შემდეგ. ჩვენ მოვითხოვეთ სასამართლოს გზით ბინაზე მოვლისქვე პროგრამის ცვლილება. ცვლილება იმ ფორმით, რომ ლუკას ყოლოდა 2 ასისტენტი, აუცილებლად 2 ასისტენტი წყვილში 12 საათის განმავლობაში. საქართველო არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციის მონაწილე. ეს არის საერთაშორისო სამართლებრივი აქტი, რომელიც იერარქიულად მაღლა დგას და მასთან შესაბამისობაში იქნა საქართველოს მიერ მიღებული კანონი. აღნიშნული კონვენციას და კანონიც ითვალისწინებს სპეციალური საჭიროებები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ სამედიცინო სერვისების, სათანადო სამედიცინო სერვისების მიწოდების ვალდებულებას სახელმწიფოს მხრიდან, რომ მათ შეძლონ ღირსეული ცხოვრება, ხო? ასევე მონაწილე ვართ ბავშვის უფლებათა დაცვის კონვენცია არსებობს და აი კონვენცია პირდაპირ აღიარებს, რომ ბავშვის აღზრდა ოჯახურ გარემოში ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი. რატომ? იმიტომ რომ ბიოლოგიური კავშირი მის მშობლებთან ბავშვის განვითარების საუკეთესო, ასე ვთქვათ, ფორმა არის. მოვდივარ. კარგად, ხან. არა, ნეკი ხვალე. პაპასთან კი. ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ ასეთი სერვისით, იმიტომ რომ დაკავშირებულია, როგორც მოგეხსენებათ, დანახარჯებთან და დიდ ფინანსურ რესურსებთან, ხო? გარდა ამისა, აქ მიზეზი არის ის, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის პირობებში
ასეთი ადამიანი არ დარჩეს დაუცველი, ვინაიდან მას სჭირდება სპეციალური, აი განსაკუთრებული ცოდნის აღჭურვილი პირის ჩარევა და მიდგომა კონკრეტულ შემთხვევაში, აი თქვენ ახსენეთ აუტიზმის შემთხვევაში, ხო, აუტისტური სპექტრის პირებს სჭირდებათ სპეციალური ცოდნის და განსაკუთრებული ღონისძიებების ერთობლიობა, რათა მოხდეს მისი ქცევების ადაპტაცია საზოგადოებაში და ასე შემდეგ. აი ამაზე სახელმწიფო იღებს სპეციალური რეგულაციის, ასე ვთქვათ, ღონისძიებებს გულისხმობს და სწორედ ამიტომ არის სახელმწიფო პასუხისმგებელი აი ამაზე. საქმედი სახში ვინ არის სახში? მარიამი. მარიამი, მაინა ბებო არის სახში. კი, სეპიროაცია ვერ იცნო. სათითო ოჯახის წევრისთვის ეს იყო ხელახლა დაბადება ალბათ. სასამართლო გადაწყვეტილებამ შექმნა ჩვენ ცხოვრებაში ახალი საფეხური, სადაც ლუკას მიეცა შვიდ გარემოში მის ოჯახში ცხოვრების საშუალება. ვთქვათ, უნდა რაღაცის ყიდვა და ელემენტალური საჭიროება, უნდა რომ ჩავიდეს მაღაზიაში, ყველა გარემოში ახლავს ასისტენტები, რომ დაეხმარონ მას სწორად მართვაში, მისი ქცევის, სოციუმსაც დაეხმარონ მის მიღებაში. ლუკამ ამ საქმით ძალიან დიდი შესაძლებლობა მისცა სხვა ბავშვებს, ანალოგიური პრობლემის მქონე ბავშვებს, რომლებსაც დღეს უკვე დანიშნული ყავთ ასისტენტები და ამ პროგრამით არაერთი ბავშვი სარგებლობს. ამ საქმით შევძელით სისტემური ცვლილების მიღება და ეს არის ძალიან განსაკუთრებული და ძალიან მნიშვნელოვანი ამ საქმეში, რისთვისაც აუცილებლად ყველა მადლობა უნდა უთხრათ ლუკას. მაქსიმალურად ვეცდებით, მეც და სხვა მშობლებიც, რომ ვიბრძოლოთ ამ სერვისებისთვის და შევქმნათ ეს სერვისები და ჯერჯერობით, რა ვიცი, ანუ მზაობას ვხედავთ სახელმწიფოს მხრიდან, ყოველ შემთხვევაში ლუკას საქმის შემდეგ მე ამისი დავიჯერე, რომ შეგვიძლია, რომ ერთობლივად შევქმნათ ის მომსახურება, რომელიც მათ ჭირდებათ.